eutanasia. Bumba Suamite! Ხალხის გადაწყვეტილებით, ფინალისტი დღეს გახდა ლუკა ბანიძე! რომ გავიტოლე ჩემი სახელი და ყვარი გამოვადით წასატავა. გეგაფერზე წავდა და ასე დაშვდა. აი გეგაფერზე წავდა და ასე. რამა! წინ და გამოვიდა ფეხბურთელი და რაგბი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 და 11. 1 2 3 4 5 6 7 8. მე ბავშვები თორზე არ უკრავდე. კი უკრავდე და არ უკრავდე. ახლა ფინალში უნდა დავკრა პარაპეტი, მოგები, ელექტრობარები, ტანტავები და თორზე. Odi six every times Ciao Odi Mashase Nigeris dit senaze a padara Lucas Suanize ხალხი ფეხზე უკრავს ტასს. ჩედა. ლუკა.
ჩემო საყვარელო ყოჩა, ძალიან კარგი ბიჭი ხარ. ეხა მითხარი, რა ინსტრუმენტებზე უკრავდი? შეგიძლია რომ ჩამომითვალო? არა. ბევრ და დიდ ინსტრუმენტებზე უკრავდა და ჟიური მითხარი, აბა როგორ უკრავდა? დიდ ინსტრუმენტებზე, გეგა ის. ლუკა უკრავდა არაჩვეულებრივ, რა. აი 1 2 3 7 და 100000 ტაში შე, რა. არაჩვეულებრივი ხარ, ძალიან მაგარი ხარ და გიждები მე შენზე. ძალიან იჭერი ხარ, მაგრამ ესეთი სერიოზული არ. თვალოს, ერთხელ ერთხელ დაიდე. 1 2 3 და ბერი. მიდი, აბა დაგვითვალე. ლუკა, არა. ლუკა, კიო, მიდი, აბა. მიდი, ლუკა. მიდი. ტიტები გვაჩვენე და მიდი საყვარელო, არა. კაი, არა. და ერთმანში თავარია. რა თარი ჟურის მაყოფილია, გეგა რამე სხვა დამატებ. ეს ბავშვი არის ძალიან იჭერი. კაი, კაი, თავარი. ძალიან დიდი მადლობა.